P არის ლურჯი ირკვევა არის ცენტრი, ესე იგი მოცემული აქვს ახლა ლურჯ ირკვევა, როგორც ხოთ რაღაც კითხვის ნიშანია დასმული აქვს, შესაბამისად ვეძებთ ამ ირკვევის სიგრძე საბოლოო ჯამში, მაგრამ აი ამ რკალს გააჩნია თავისი ცენტრი. ეს ცენტრი არის სწორედ P, ამაზე არის საუბარი. კუთხის სიდიდე არის 0.4 რადიანი, როგორც ხედავთ, ხოლო რადიუსი არის 5 ერთეულის ტოლი. ანუ აი ამ წერტილიდან P-მდე მანძილი არის 5 ერთეულის ტოლი, ესე დავგნიშნოთ. და საბოლოო ჯამში უნდა ვიყოთ ლურჯი რკალის სიგრძე. და მოდი დავწყოთ ამოცანაზე ფიქრი. ისევ და ისევ უნდა გავიხსნათ წინა ამოცანებიდან, ნუ ზოგადად რას გულისხმობს რადიანი და რა არის ეს რადიანი? და რა ინფორმაციის მოცემა შეუძლია? ესე იგი, რადგან მაქვს მოცემული 0.4 რადიანი, ესე იგი ამ რკალსაც შეიძლება დავაწერო, რომ ეს არის 0.4 რადიანი. ნუ საბოლოო ჯამში გავიხსნათ რადიანი გულისხმობს იმას, რომ რაღაც R რადიუსის მქონე წრეწირი მაქვს მოცემული. Ну, ეს რეალურად წრეწირი არ არის, რაღაც სექტორია წრეწირის რაღაც ნაწილია, ხო? მაგრამ აქვს სამ წრეწირს რაღაცა ამ სექტორს უფრო სწორად რაღაცა R რადიუსი, ანუ მანძილი ამ P ცენტრიდან რკალის ბოლომდე გვაძლევს რაღაც რადიუსს, ხო? შესაბამისად, აი ეს ცენტრალური კუთხე, მოდი უწოდოთ, ნუ აი მთლიანი წრეწირის რაღაცა ფრაგმენტს ავიღებ. წარმოვიდგინოთ, რომ ეს რაღაც სექტორი არის ამოჭრილი რაღაცა დიდი წრეწირიდან. შესაბამისად, ამ წრეწირის რადიუსი თუ იქნება რაღაცა R დიდი, ამ შემთხვევაში 5 ერთეული, ეს 0.4 რადიანი არის ცენტრალური კუთხე, რომელიც მოჭრის რაღაც აი ამ ჩვენ ლურჯ რკალს, რომლის სიდიდესაც ვეძებთ, ჩვენ რომლის სიგრძესაც ვეძებთ. შესაბამისად, აი ეს 0.4 რადიანი ამბობს იმას, რომ აი ამ რკალს, ეს რკალი ჩაიტევს 0.4-ჯერ ჩვენ რადიუსს, ამას გულისხმობს. ანუ აი აქ მოთავსდება რადიუსი 0.4-ჯერ. სწორედ ეს არის რადიანის განსაზღვრა, განსაზღვრება და განმარტება. და მოდი ჩავწეროთ უკვე ეს უფრო ვრცლად. ესე იგი, ეს რკალი, ანუ ჩვენი რაღაცა 0.4 რადიანი გულისხმობს იმას, რომ მე ჩემი რადიუსი რო ავიღო 0.4-ჯერ, ეს მოცემს საბოლოო ჯამში უკვე L-ს, ანუ რაღაც ჩვენი რკალის ლურჯი რკალის სიგრძეს. და მე ვიცი, რომ R-ი, ეს არის 5 ერთეული, შესაბამისად 5-ს გავამრავლებ მე 0.4-ზე, მაგრამ უფრო თვალსაჩინოებისთვის მე ჩავწერ ამას როგორც 0.4. შევკეცავ ამ ყველაფერს და დამრჩა 2, ხო, საბოლოო ჯამში 5 შეიკვეს და 10-თან აქ დამრჩა 2 და ნუ 4 მეორედი, ეს არის იგივე 2. შესაბამისად მე გამომივიდა რკალის სიგრძე 2 ერთეული. ეს ყველაფერი გულისხმობს იმას, რომ ნუ რეალურად 2 გამომივიდა ეს რკალი, მაგრამ 2-ში 5 ერთეული მართლაც რომ 0.4-ჯერ ეტევა. ეს ყველაფერი ამართლებს რადიანის ცნებას, ანუ რადიანი გულისხმობს, რომ რადგან ეს ცენტრალური კუთხე არის 0.4 რადიანი, ესე იგი ეს რკალი ჩაიტევს რადიუს 0.4-ჯერ. სულ ეს არის მეგობრებო, ეს ამოცანო მთელი ამოცანის ფილოსოფია, თქმა რომ დაამაში რომ ჩვენი ლურჯი რკალის სიგრძე გამოვიდა 2 ერთეული.